ისევ ჯეტურ ახალი G700. მე უკვე დაგანახეთ აი ეს სამი ფერი. პატარა განხილვა უცბად გავაკეთეთ, ჯერ ფასები ანონსირებული არ არის, მაგრამ ყველაფერი მალე იქნება. შეხედეთ ეხლა რამდენად მაღალი არის ეს. ეს ვთქვათ, ხო მშვენიერი სიმაღლე აქვს, ეს კიდე უკვე ამოქმედებული აქვს პნევმა. შეხედეთ რამხელა ბალონია შიგნით. აი ეს არის პნევმა. აი იქიდან რო დაინახოთ. შეხედეთ. ჩანს, ხო? შეხედეთ ესეც აწეულია და რამხელა მანქანაა. ზომა როგორც თქვი, არის უკვე როგორც ლეოპარდ 8, ასეთი ზომისაა. ძალიან უზარმაზარი ავტომობილია. თავისთავად 4-4-ზე 1400 კილომეტრი ჯამურად, თავის პლაგინ ჰიბრიდით 150 კილომეტრი ელექტროთი და რაღაცა 800-ზე მეტი ცხენის ძალა. შეხედეთ. ეს არის ახალი G700. თუ დაგაინტერესებთ, დამიკავშირდით. მე ვარ ალექს, ავტომობილები ჩინეთიდან, დროებით.